ენძელა მაჭავარიანი. მაინტერესებს ესეთი რაღაცა. ბატონო ბიძინა, ერთ მხრივ ვითარდებოდა ჩვენთან მხოლოდ ეს არასამთავრობო ორგანიზაციები. ადამიანები, მე მიმაჩნია, რომ რასაკვირველია, უნდა ვიცავდეთ უმცირესობის, ნუ არის ღირებულებები რასაც, მაგრამ ჩვენ გაგვაჩნია სხვა ეროვნული ღირებულებებიც. ამ მხრივ თუ რაც აი მსოფლიო გლობალიზაციის საკითხში უფრო გამოადგება ჩვენს ქვეყანას, შეიტანოს და შევიდეს ამ მსოფლიო გლობალიზაციაში და თავისი ღირსეული თვისებები წარმოაჩინოს იქ. ამ მხრივ თუ განვითარდება თქვენი არასამთავრობო სექტორი და კიდევ ერთი რამე მინდა თქვა, რომ აი იუმორი არის ძალიან კარგი გრძნობა, მაგრამ აი როდესაც ადამიანი ენას გიყოფს, ცოტა იუმორის გრძნობა ამ დროს რთულია და რამე ხომ არ შეიძლება რომ შევიმუშაოთ ამის საწინააღმდეგოდ. მაგალითად, როდესაც ეს ენის გამოყოფა ფინანსდება, ამ დროს შენ რომ იუმორის გრძნობით დაუპირისპირდ, მარტო ვერაფერი კარგი შედეგი არის, მაგრამ ესეც საქმეა და თუ აი მოქალაქეების გააქტიურება თუ გამოიწვევს იმას, რომ აი კომუნისტების დროსაც ყველა არ დაშლილა, მაგრამ აიკრძალა კომუნისტური პარტია და ხომ არ შეიძლება რომ აი რაღაც იგივე მსგავსი ღონისძიებები იქნას გატარებული?